უნიშნავანესია, რომ ჩვენ არ მივატოვოთ ეს ადამიანები, რომლებიც და არის დარჩენილი მხოლოდ ბავშვები და დედები და ბებიები და ესეთი ასაკოვანი ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად ჯერ ამ ეტაპზე ასეთ ვითარებაში, როდესაც დღემდე იბომბება თითქმის ყველა ქალაქი, ვერ დაბრუნდებიან საკუთარ ქალაქში. ძალიან დიდი გამოწვევაა, არამარტო საცხოვრებელი, არამედ ყოველდღიური პრობლემები, სამედიცინო დახმარებები და ვფიქრობ, რომ ჩვენი ქართული ხალხის დახმარებით შევძლებთ ამ პრობლემების ხირსეულად გადაჭრას.